საღამოს პიკი საათი. საინფორმაციო ანალიტიკური პროგრამა. დავით პაიჭაძესთან ერთად. მოგესალმებით, თქვენ უსმენთ პიკის საათ სტუდიაში დავით პაიჭაძე, ჩვენი სტუმარია შალვა ობგაიძე, ის გახლავთ თბილისის საკრებულოს წევრი და ამავე დროს გახლავთ სატრანსპორტო საქმის პროფესიონალი და ჩვენ მას დავალაპარაკებით სწორედ ამ ორი კომპეტენციის ფარგლებში. გამარჯობა, მადლობა რომ მოხვდით. მოგესალმებით, მიესალმები თქვენი არჩეულებრივი გადაცემის მსმენელებს, განსაკუთრებით იმ ადამიანებს, რომლებიც ახლა საჭოს უცხედან და მშვიდობიან უსაცობო მგზავრობას უსურებ, გრილ საღამოს, ხოლო ბორჯომელებს კოკისპირულ წვიმას. საღამოს პიკის საათი. აქ არ არსებობს ტაბუ და აკრძალული საკითხები. საღამოს პიკის საათი. უსმინე, ჩაერთე, ელაპარაკე, იკამათე. ცოცხალი საუბარი, ცოცხალ თემებზე. საღამოს პიკის საათი. ყოველდღე 6-ის 10 წუთზე. შაბათ-კვირის გარდა. საზოგადოებრივი რადიო FM 102.4. დავიწყოთ პიკის საათი, როგორც წესი შეგახსენებთ ჩვენს კოორდინატებს 240-912-942-942-942, ესა ჩვენ ტელეფონის ნომრები, FM 102.4 ჩვენი სიხშირე გახლავთ რადიოში, ხოლო radio.rt.gr ჩვენი ინტერნეტ მისამართი, სადაც თქვენ შეგეძლიათ პიკის საათს უყუროთ და უსმინოთ, როგორც პირდაპირ ეთერში, ისე ჩანაწერს. შალვა ობგაიძე გახლავთ ჩვენი სტუმარი, ის არის როგორც ხართ თბილისის საკრებულოს წევრი და გვინდა სწორედ ჯერ ამ ჰიპოსტაზით დავიწყოთ მასთან ლაპარაკი. დაიწყოს არჩევნო კამპანია, რომელიც მოასწავებს, რომელიც დამთავრდება არჩევნებითა და თორთოლობის ორგანოთა ახალი შემადგენლობის არჩევით. შესაბამისად, ჩვენ შეგვიძლია არახელისუფლებაში მყოფი საკრებულოს წევრის, ну, ხელისუფლების ოპოზიციურ ნაწილში მყოფი ამ საკრებულოს წევრის თვალით შევხედოთ თბილისის საკრებულოს გამრავლებულ საქმიანობას და ბუნებრივია, ხა მიღწევები ჩამოთვალოს ხელისუფლებამ, ხოლო ის რაც ვერ შეასრულა ხელისუფლებამ ოპოზიციის აზრით ჩამოთვალოს ოპოზიციამ. ასე რომ მოდი რა ვალი მიხვება თბილისის ამ საკრებულოს, თბილისის ამ ხელისუფლებას მოქალაქეთა წინაშე, ამაზე დავიწყოთ ლაპარაკი. ისეთ რა არის ნებისმიერი დიაგნოზის და დასასმელად, როდესაც ექიმთან მივდივართან, ჩვენი შვილი მიყვავს, პირველ რიგში ექიმი ინტერესდება ბავშვობაში გადატანილი ავადმყოფობით, ანუ სანამ დიაგნოზს დასვავს, ექიმი ინტერესდება ერთგვარი ავადმყოფობის ისტორიით, ანამნეზმორბით, მოდი ასე ვთქვათ. ამიტომ ის პრობლემები, რომელიც დღეს გვაქვს, ხო, ეს არ არის თქვათ დღეს გაჩენილი, ეს არის დაწყებული დამოუკიდებლობის მოპოვების პერიოდიდან და გაგრძელებული, როდესაც თითოეული ფორმაცია, თითოეული შემადგენლობა ხელისუფლების თავის წილ რაღაც ხარვეს უმატებდა. ამიტომ ჩვენი საუბარი არ იქნება ის, რომ აი წინა ხელისუფლება ცუდი, ანიმის წინა კარგი იყო. საუბარი არის ზოგადად მიმდინარე პროცესზე, როდესაც უფრო და უფრო მძიმდებოდა ამ კუთხით ურბანული და ურბანული მდგომარეობის ერთ-ერთი მთავარი პარამეტრის ტრანსპორტის ჩვენი თანამოქალაქებისათვის სატრანსპორტო სერვისის შეთავაზებით, სატრანსპორტო სისტემების განვითარების დონის მდგომარეობის კუთხით თანდათან უფრო მძიმდებოდა და პატარ ესე წვეწვეთობი დაგროვდა, რომელმაც მოქცა ის სურათი, რაც მოქცა. ხშირ შემთხვევაში გადატვირთული ქუჩები, გამონაბოლქვისგან მომეტებული, როგორც ამას ჩვენი ექიმები, მედიკოსები გვეუბნებიან ყოველ წელს, ახალ-ახალი მიმართვა, განსაკუთრებით ესეთი ვერაგი დაავადებების ზრდა, როგორიც არის ონკოლოგიური დაავადებები, ახალი მიმართვა ონკოლოგიურ საავადმყოფოში, განსაკუთრებით გაახალგაზრდავება ამ დაავადებების, ლეიკემია, ადრე გახსოვთ რომ ერთ ბავშვს რომ რაღაც დაემართებოდა, ნუ ეს თელმა თბილისმა იცოდა, ახლა კი სამწუხაროა, მაგრამ დღე არ გავარო მორბენალ სტრიქონზე, არ წავიკითხოთ რომ ძიებე დაავადებულ ბავშვს ასრაფოთ ესაჭიროება ამ ლეიკემი და დაგუბარ. სამწუხარო, ეს ყველაფერი ციდან, ეს ჭყალებში სიკეთე ციდან თავისით არ واردება, კიდევ ვიმეორებ, ეს არის შედეგი ასეთი
არასწორი მუნიციპალური პოლიტიკის, მოდი ჩვენ ახლა ჩვენს დედაქალაქზე ვსაუბრო და მუნიციპალური პოლიტიკა დავარქვათ, ურბანული პოლიტიკა. უფრო სწორად, მოდი დავარქვათ ამას ურბოციდი, ანუ ურბანული მკვლელობა ხშირ შემთხვევაში, როდესაც ესა თუ ის პროექტი ხორციელდებოდა, ურბანული პროექტი ხორციელდებოდა საჯარო სივრცის მიტაცების, საჯარო სივრცის განადგურების და სატრანსპორტო არტერიების, ასე ვთქვათ, აი მაგალითისათვის დღესაც შემიძლია გითხრათ, რომ აი პატარა მაგალითი, გრიბოედოვის ქუჩის ასასვლელი გადაკეტილია ეხლა და ჩვენი დედაქალაქი გრიბოედოვის ალექსანდრე ჭავჭავაძის არა გრიბოედოვის ქუჩის იქიდან მეცნიერებათა აკადემია რო სრულდება დიახ მეცნიერებათა ასასვლელი არც არის ჩამოსასვლელია არა იქ ხო ჩამოდიან არა გზა მე გზა არის გადაკეტილი იმის გამო რომ იქ არის საყრდენი უნდა განხორციელებულიყო პროექტი ახალი ბაგილზის ხო და ეს არის ერთი პარალელური გზა რუსთაველის ზედა ერთადერთი პარალელური გზა რომელიც აი ასე ვთქვათ ამოჭერით ჩვენ სატრანსპორტო სისტემინა ქალაქის ცენტრიდან ან ეხლა გრიბოედოვზე არ მოძრაობენ მანქანები არა ის საყრდენია იმ საკმაოდ მასიური გამიულია და საკმაოდ მასიური ეს ძინა ხელისუფლების გადარჩენილია და ნუ ჩვენი დედაქალაქი დაემსგავსა იმ თურაშაულის პატრულს რომელიც წეში მაშალო შეძლებდა. როდესაც ამ მეცნიერებათა აკადემიის შენობის უკან არაჩვეულებრივი ესეთი არქიტექტურული თვალსაზრისით ქონდა და დაიწყეს ახალი მშენებლობა თან საიდან უნდა განხორციელებულიყო ივერიის უკაცრავად ამ ყოფილი ივერიის სასტუმროს წინ და ეს ბაგირებით უნდა დამახინჯებულიყო ეს ლანდშაფტი. ან თუნდაც ავიღოთ ესეთი მაგალითი როგორიც არის აი სულაქედან 100 მეტრში არსებული ყოფილი სასტუმრო აჭარის წინ არსებული მოედანი რომელიც გაიყიდა. იცით რა, სხვადასხვა ქვეყნების მუნიციპალიტეტებს ხომ არ აქვთ მოედანი და ხარჯავენ უზარმაზარ თანხას რომ მოსახლეობა გაიყვანონ რომ გახსნან და შექმნან მოედანი, სატრანსპორტო მოედანი. სატრანსპორტო მოედანი ეს არ არის უბრალოდ რაღაც გაშლის სივრცე. ეს არის სატრანსპორტო ნაკადების უშუქნიშნო თავისთავად დაწყნარების, მოწესრიგების ბუფერული სივრცე. აი ამ წრეზე წვიული მოძრაობა ამ ასე იგი ხდება ნაკადების გადანაწილება საცობის გარეშე. კიდევ ვიმეორებ უშუქნიშნოდ. და ჩვენ კი როგორ მოვიქეცით? ну ჩვენ მეხედულობაში მაქვს მთლიანად ჩვენი დედაქალაქი, იმიტომ რომ ახლა მე მაგალითად არ მიყვარს ხოლმე თითის გაშვერა, რომ ის ჩვენ ყველა ერთად, ჩვენ თვალწინ მოხდა ეს ყველაფერი, ეს მოედანი უბრალოდ გავყიდეთ და ჩვენ მოვსპეთ და შედეგი მივიღეთ რა. სანამ ეს ინფრასტრუქტურული პროექტი მართლა ძალიან კარგი ქართველებს გამოთქვა, საშვილიშვილო პროექტი პეკინის ქუჩის კომუნიკაციების შეცვლის პროექტის განხორციელება სანამ დაიწყებოდა, თქვენ გახსოვთ რომ ეს იყო ერთ-ერთი ტკივნეული ადგილი საცობის წარმოშობის თვალსაზრისით და რატომ? იმიტომ რომ შარტავას ქუჩიდან მომავალი ნაკადი, რომელიც იყოფა ეს ნაკადი როგორი იყოფა, რომელიც მიდის ანდოლიზეზე, ანხილიანზე, ან ქვემოთ ჩადის, ან ვარაზის ხევში ადის, ხო? ეს ნაკადი ამ ნაკადს ხდებოდა პირველი შუქნიშანი ადმინისტრაციული შენობის შემდგომ ზუსტად 100 მეტრში ხდებოდა მეორე შუქნიშანი მორკინალის დანიურ სახლთან ლეფარიძის ქუჩაზე ხდებოდა მესამე შუქნიშანი მერე პეკინის ქუჩაზე მარცხნივ გამოსასვლელთან და აი ამ შეგუბების კუდ შედეგად მიღებული საცობის კუდი ურტყავდა პირდაპირ საკაძის მოედანს. და რატომ? იმიტომ რომ ჩვენ ეს მოედანი ქონდა და ეს მოედანი გავასხვისეთ რაღაც კაპიკებად. და შეხოთშორის ამ მოედნის გამოუსყიდველობა ერთ-ერთი შეუსრულებელი შეიძლება ითქვას, ну სწორედაც იმიტომ გადაირჩევენ ხოლმე წინა ხენ გახსოვთ აი ნაღვათ არ მახსოვს რომ მოედანს გამოვისყიდითო ვითფეს თქვას რომელი არა იყო ამაზე საუბარი იყო რა თქმა უნდა და ვისი უგულავასია? არა უგულავოს გიგი არა გიგი არა ეს ერთ-ერთი უცხოელი არა ეს არის ერთ-ერთი უცხოელი ახლა ნაჭარად გას და ეს ნაჭარად ერთ-ერთი უცხოელი სხვა შორის მე ძალიან მარტივია კადასტრო ჩაწერს ამოგიგდეთ ფლობელს ერთ-ერთი უცხოელი ნუ ინვესტორის ნუ ეს ინვესტორი მე ვთვლი რომ ეს არის მოტყუებული უბრალოდ რაღაც ერჯერადი პატარა დივიდენდი მიიღო დედაქალაქის ბიუჯეტმა ხოლო მთლიანად დედაქალაქმა კი ძალიან იზარალა ანუ მე რას ვამბობ რომ რეალურად რა გამოყენება მაგას აქვს ავტოსადგომია ავტოსადგომია იმიტომ რომ ის იმ ინვესტორმა
ვინ შეიძლება უბრალოდ არ იცოდა რა ქვეშ მეტროკადის და მან შენებლობა ხო მახსოვს რომ სადღაც ესე რომელ წელი ხარ 2017 დაახლოებით 12 წლის წინ ხო დაახლოებით 10 აპარატი ხო აქ დაიდგმებოდა ცათამჯენი 10 თუ 11 წელი დიახ 2010 თუ 2011 წელი რა ფერწე არ არ უფრო ადრე უფრო ადრე ადრე პატარკაცული იყო ცოცხალი მახსოვს როცა აი ეგ იდეა ხო და ის ორი სასტუმრო რომ უნდა დაკავშირებოდა როგორც ეს პეტრონასის შენობები არ. Ну, მოკლედ, მივიღეთ აი ეს, ეს მენელი ყავს. კი ბატონო, შეიძლება მოემარჯვეთ ეგა. გამარჯობა, გამარჯობა, გავალდინოთ უკვე. სადაც გისმენთ? Алло. დიახ. გამარჯობა, ბატონო დავით. მოგესალმებით, თქვენ სტუმარს, სამები ძალიან დიდი პატრონს, თქვენ სტუმარს, თქვენ ბატონო დავით. მასალა თემას არ ეხება, მაგრამ მინდა გულისკივილი გამოცხა ერთი რამის გამო. თბილისში, სკვერებში, ეს იგი ბალახი სულ გადახმა და ხეებს ფოთლები ცვივა, გამხმარი ფოთლები. Ну თუ არ შეიძლება გამწვანების სამსახური ხომ არსებობს. მოიწყას ეს სკვერები, წყალი მაინც გვაქვს ამ თბილისში სხვა თუ არაფერი. სიცხვილი არ არის, რა ასგავს ჩვენი სკვერები. ხო შეიძლება საღამოობით მიუშვან და მურწყალი სკვერები. კარგი. კარგი მადლობა. და ესე იგი, იმას მოგესალმებით ბატონო დავით, რომ აუცილებლად დაუბრუნდები, მადლობა ზარისთვის ჩვენს მენეს ამ თემას აუცილებლად შევეხები და დაუბრუნდები. და აი მოედნის თემა რო დავასრულოთ, ხო? სწორედაც იმითო გადაირჩევენ ძველ ხელისუფლებას და ირჩევენ ახალს, რომ ეს დავალება, ეს ასე თქვა, დაკვეთა საზოგადოებრივ შეასრულებას. მინდა კიდე რომ შეასრულოთ. თქვენ ახლოდან უყურებით ხელისუფლების ქმედებებს და ერთი ამიდა კითხოთ, იმიტომ რომ მოქალაქეები მე არ მინდა ასე თქვა, მარჩიელობა ვეხმარო, მსჯელობენ ხოლმე, მაგრამ რა კიდე ისინი ახლოდან ვერ ხედავენ ხელისუფლებას, ხო? გაწყვეტილების მიღებებს, მსჯელობებს, მათ ქცევებს და მოტივებს, ისე კარგად არ იცნობენ, როგორც უნდა იცოდეს ოპოზიციაში მყოფმა ადამიანმა. ამიტომ მათ არ აქვს პასუხი, დამაჯერებელი ბოლომდე პასუხი ამ შეკითხვის, რომელსაც ახლა მე თქვენ დაგესვათ. აი ეს ლაქები, შეცდომები ურბანულ განვითარებაში და ურბანულ პოლიტიკაში. ეს არის იმის ბრალი, რომ ნუ იქ ვიღაცა ერთჯერად შემონატანს და ხარბდა. მოკეთ, ეს არის არაპროფესიონალიზმის ბრალი. თორე შეიძლება გულიკი შეტკიოდეთ, თუ ეს არის აბსოლუტურად გულგრილი და შეიძლება ქალაქსათ მტრული დამოკიდებულების ბრალი. არაპროფესიონალიზმისა, რომელთაც შეიძლება იყოს ახსავსე როგორც აღმასრულებელი რგოლები, ქალაქის ხელისუფლების, ისე ხელისუფლების ის ნაწილი, რომელიც ქალაქის საკანონმდებლო ან თუმცა ქვეყნის საკანონმდებლო ხელისუფლებაში და ურბანულ საკითხებში ჩარევის პრეტენზია აქვს. ან ეგებ გავაფართოვოთ კონტექსტი. საერთოდ არ არის ამ საქმის პროფესიონალები, ანუ საქართველოში არ აკავს ურბანისტი, რომელიც დამაჯერებლად დაგელაპარაკება, როგორ უნდა მოაწყო ქალაქში სამოძრაო სივრცე. არა მარტო ტრანსპორტისათვის, არამედ ფეხით მოსიარულეთათვის. და დამაჯერებელი წიანდებები, აღწერები, პროექტები, სამისოთ ჩვენ უბრალოდ არ აგვაქვს და აეგრე რა, როგორც ერთ ვართ, ისეთ ხელისუფლებას ვირჩევთ და ისინი მე მოქმედებენ სპონტანურად. ბატონო დავით, ესე იგი, თქვენ საკმაოდ ესეთი საკმაოდ ძალიან კარგად დასვით აქცენტი ამ შეკითხვაში. სწორედაც დათა თუ დაშხიასი არ იყოს, ჯერ წესია საქმე და მერე საქმეა საქმეო, ხო? აი ეს წესი, ხო, ჩვენი დედაქალაქის ცხოვრების ფუძემდებლური პრინციპი, ანუ გენგება, ხო? ჩვენ შეგვიძლია თქვათ, რომ აი ახლა ასე თქვა დასრულების სტადიაშია. მე მიმაჩნია, რომ აი ეს დაგვიანებულია, რომ აი წარმოიდგინეთ, რომ ადამიანები პოლიტიკური პარტიები, ჯგუფები, რომლებიც ასე თქვათ უკვე პლაკატებს ბეჭდავენ და ემზადებიან აგრესიული ასე თქვათ სა თქო დაპირებით ჯგუფს ახوانარა და მე გავაგრძელოთ საკითხს. ვიცით რა არის კეჭისხლას დამოუკიდებლად რა მოგახსენოთ, გამიჭირდება მე ხლა არც ერთი პარტიის წევრი არ გახლავართ, მაგრამ ადამიანი თვითონ თავს რაღაცა ნესმის, რაღაც კიდე და კარგად ნესმის და თუ დავჭირდები მე ჩემ ძალას და ენერგიას კვლავ მოვახმარ ჩემს დედაქალაქს. რაც შეეხება აი ამ ჯგუფები, რომლებიც ემზადებიან, ხო? ამ დროს უკვე ჩაიკარგა გენგეგმის პრეზენტაციები, თქვენ ხო ადევნებდით თვალყურს წინაკვირების განმავლობაში, როდესაც სხვადასხვა სასწავლებლებში ადამიანთა ჯგუფებს, ესეთი პროფესიულ ჯგუფებს ხვდებოდნა გენგეგმის ჯგუფი და პრეზენტაციას აკეთებდა. დამერწმუნეთ, რომ არაეფექტურია
გენგეგმის მე არ ვამბობ რომ ცუდი ან კარგი, მე ვამბობ რომ უკვე იმდენად დაგვიანდა რომ ამ ფაზაში, აი ამ პერიოდში, როდესაც ძველ შემადგენლობა ასე ვთქვათ ჭყალებში ჩემოდნებზე ზის და წასასვლელად ემზადება, ხოლო ახლები კი არ მოსულან, ეს ამ წესის ყველაზე ფუძემდებლური წესის მიღება, თუ როგორ უნდა იცხოვროს ჩვენმა დედაქალაქმა, როგორ უნდა განვითარდეს ჩვენი დედაქალაქი, როგორი რა სიმაღლის უნდა იყოს ესა თუ ის უბანი, სად უნდა განვითარდეს ესა თუ ის სკვერი, სად უნდა იყოს მკაცრად განსაკუთრებული სიმკაცრი დაცული, ეწეღან ქალბატონმა მწვანე საფარზე გულის ტკივილით რო დარეკა. ეს ფუძემდებლური წესი დაიკარგა, ეს ერთი დრო დაიკარგა ამის მიღების და მეორე ამ წესის აღსრულების ერთგვარი ხელისუფლების ლაგამი არ თქვენ გახსოვთ ძველად როგორ იყო. აი ხელისუფლება საკმარისი იყო რაღაც გარკვეული პერიოდი, დიდი სიმკაცრე იყო, ადამიანთა ჯგუფს ამოიღო ხმა და მას მიეწებებდნენ რომ ისინი არიან ხალხის წრები და ამ შემდეგ და ეს იყო ხალხი რაღაც თავის ნაჭუჭში იყო. ეხლა კი არის ადამიანების გამოსვლა და ნუ ისეთი კაც ფორმებს ვეღარ ხედავთ, მაგრამ ეფექტურობა ნაკლებია, თუმცა შემიძლია ჩამოგითვალოთ პოზიტიური მაგალითები, როდესაც ადამიანების ერთად დგომამ გადაარჩინა რამდენიმე ძალიან კარგი, აი მაგალითისათვის პეკინის 24 14 ნომერი, მაგალითისათვის გოლიათის მოპირდაპირე მხარეს, წმინდა კვირიკეს და ივლიტას სახელობის ეკლესიის გვერდზე არსებული ყოფილი საბავშვო ბაღი მწვანეში ჩაბოსაც უნდა აშენებული იყო დიდი მე ესეთი შესაშური სოლიდარობა და სამოქალაქო აქტივობა თან როგორ იცი ძალიან კორექტული, ძალიან მკაფიოდ ჩამოყალიბებული, არაფერი მიმირეული, ესეთი აი ასეთი ეკინზე მინდათ კითხოთ. ჩვენ ვართ, არც მე მგონი უპრეცედენტო მართლა, ვერდები ამ სიტყვას ხოლმე, მაგრამ ეხა ალბათ სწორია, უპრეცედენტო შემთხვევის მოწმენდი, როცა ხელისუფლება, არ ვიცი, ასახიერებს, არ ვიცი, ნამდვილად ეკითხება მოქალაქეებს იმას, აქციოს თორე პეკინის სამხრეთ მოძრაობის ქუჩად. ორი კითხვა მაქვს რა. ერთი, ახლა ეგეთ საკითხები შეიძლება ჰკითხო მოსახლეობას, როგორ მოსახლეობას უნდა ეკითხო რა. ვინც პეკინზე ცხოვრობს თუ ვინც მიმდებარე ქუჩაზე ცხოვრობს, ეგ ერთი და მეორეც, თვითონ თქვენი მასშტაბის უნდა იყოს პლებისციტი, ესე იგი. ხო, რა. და თვითონ თქვენი თვალსაზრისი ამის შესახებ, ანუ პეკინის ცალმხრივად ქცევა, ეს ნიშნავს რომ გაგარინის, ანუ ჟანიას მოედნიდან აქეთ გმირთა მოედნისკენ მიმართულების მქონე ქუჩად ქცევა, მიგაჩნია თორე მიზანშეწონილად გამართლებულად სწორად ქალაქისათვის. ერთია ის, რომ მე გავიხსენებდი ჩემი თაობის, ვთქვათ, ახალგაზრდობის პერიოდს, როდესაც ძალიან დიდი და მითქმა-მოთქმა და ესეთი საკმაოდ ტკივნეული რეაქცია გამოიწვია ჩვენი თანამოქალაქეებისა, როდესაც ვაჟა-ფშაველა და მაშინდელი პავლოვის ქუჩა ორ მხრივები იყო, თუ გახსოვთ, და გადააქციეს. ну ლამის ხალხი ქუჩაში გადაიყვანეს. აი, გარი აი ხნის ამბავი, ეგ არის 25 წლის ამბავია, სულ ციხა რა. აი, კარგი ხნის ამბავია, მაგრამ ფაქტია, რომ დღეს ვეღარც კი წარმოგვიდგენია ჩვენ სხვანაირად, როგორ შეიძლება იყოს. ანუ მოძრაობის ორგანიზაციის გარკვეული დოზით ცვლილება ისეთი მეგაპოლისები, ისეთი დიდი ქალაქებისათვის, როგორც ჩვენი ქალაქია, ხომ ეს თანამდები და აუცილებელი პროცესია. მესმის რომ რა ადამიანებს ჩვეული ცხოვრების რიტმი გარკვეულწილად ეშლებათ. მაგრამ ამის გარეშე, ხომ, ახლა იმ პერიოდის თბილისი, როდესაც ბატონ გიგაბათიაშვილს დავესესხები, დიდი გადმოსახედიდან თბილისი ხუთი ფაეტონის ქუჩაა რა, ხო, ამბობს ხოლმე, ესეთი ხუთი დიდი ქუჩა, ხო, სანაპიროები რუსთაველის გამზირი თქვათ, ნუ რამდენიმე და ამას შემდეგ იცით რა, ის პერიოდი, როდესაც თბილისში დადიოდა სულ რაღაც 10000-მდე, 15000-მდე ავტომობილი, ის პერიოდი წავიდა. ჩვენ ვიხდით ხარკს თითეული ჩვენთაგანი დედაქალაქში ცხოვრების სურვილისათვის. ეს არის თანამდები პროცესი, მაგრამ ეს არ უნდა მოხდეს საჯარო სივრცის, უნდა ქალაქი, იცით ახლა მოდაში არის ასეთი თქვა, ტრენდი არის ასეთი, რომ ასე დედაქალაქებს უწოდებენ smart, ანუ გონიერ ქალაქებს, ანუ გონიერი ქალაქია ის, სადაც გარემო და ადამიანი მშვიდობიანად არის. ანუ ცხოვრების სიცოცხლისთვის მოხერხებული ქალაქი არ იქნება და ცუდი ტერმინია. სიცოცხლისთვის მოხერხდია, მშვენიერია, ხო და ჩემ ტერმინი არის აი. მშვენიერი, რა თქმა უნდა, მშვენიერი ურბანული ტერმინია და ჩვენთან სამწუხაროდ, ხო,
საჯარო სივრცის განვითარების, საჯარო სივრცის განადგურების ხარჯზე ხდებოდა ეს ყველაფერი. ხომ თავარია რომ ამ პეკინის და თქვათ ამ რეორგანიზაციამ არ უნდა შეიწიროს საჯარო სივრცე. მე რაც ვნახე ის რომ ტროტუარები გაფართოვდა, უკვე გაფართოვებული, ეს არის ფაქტი. პეკინის ქუჩის ტროტუარები, ანუ გარდა ამისა რამდენადაც შემთთვის ცნობილია, მე საბოლოო გეგმა ნანახი არ მაქვს, მაგრამ რამდენადაც ცნობილი იმდენად რამდენადაც შეხებაში ვარ ამ თემასთან, მანდ იქნება ველოსიპედისტებისათვის და შესაძლებლობის მქონე პირებისათვის ადაპტირებული მონაკვეთები და ნუ ჩვენ უფრო მეტიც ჩვენ ვერავცდებით, ჩვენ რავცდებით სანაპიროების მარჯვენა და მარცხენა სანაპიროს სალკეული მონაკვეთების გაცალმხრივებას. აჰა, საინტერესო. მსმენელი, გამარჯობა. გამარჯობა. ალო. დიახ. მოგესალმებით. სალამი. გენეთოლე, მე ქემოფონიჯიდან გირეკავთ. პირველი გოფეს ოსინათლო. მანქანები იმდენია მოგროვილი და სკვერებში, ტროტუარებზე არის გაჩერებული მანქანები და ვეჯახებით უსინათლოები. ხომ შეიძლება ადრე რომ იყო ავტოსადგომები, გაკეთდეს ესე და ერთ ადგილზე იყოს ის მანქანები ყველგან ესე რვა გაფანტულები. ძალიან გთხოვთ, იქნებ მოგვაქციოთ ყურადღება. უმტკივნე უძლესი პრობლემა, აბსოლუტურად მართალია ეს ქალბატონი, ეს არის ერთ-ერთი, აი წაგან ჩვენ საუბრობდით შეუსრულებელ დაპირებებზე, ერთ-ერთი გახდათ პარკირები, არა სიტი პარკი, ეს პარკირება კი არა, მეცავ თქვა რა, ზოგად კი, რა თქმა უნდა, ეს არის ყველაზე მკაფიო და კონკრეტული გამოხატულება ხელისუფლების და არა მარტო ამ ხელისუფლების, მანამდელი ხელისუფლების არჩეული პოლიტიკისა ქალაქში, რომ თავი არ არის ფეხით მოსერული ადამიანები, თავი არის საჯარო სივრცის მიტაცება. თავი არა, საჯარო სივრცე შეიძლება ფეხით მოსერულის თვისაც გამოთქმა, რომ ცხვარმა გადაჭამა, რა ქვიან, ავსტრალია თუ არ შედები თუ ინგლისი, მგონი ინგლისი, ანუ იმდენად გამრავლდა რომ გადაჭამეს, ხო? აი ხო ავტომობილებმა გადაჭამეს ჩვენი, ასე თქვა, დედაქალაქის ყველა ის ადას ადამიანის გავლა შეიძლებოდა. ანუ სკვერები, პატარა კორომები, რაც კი რამეა. ანუ ეს სწორედაც მე ხასს ცოტა უცნაურად საკრებულოს წევრები ბრძანდებით, ნიმის მის ერთი კაცი ხართ, ხელისუფლებაში არ ხართ, უნარსობას არ ეკუთვნით, მაგრამ მაინც ქალაქის კანონმდებლობა არის ამ კუთხით თქვენს ხელში, საკრებულოს ხელშია, ხო? არა, როგორ არის იცით, ჩვენ დაგხვდა სამწუხაროდ ისეთი ხელშეკრულება, ისეთი ხელშეკრულება, რომლის დარღვევა საკმაოდ, აი ყველა კუთხიდან დაცული, თუმცა მე როგორც 1.40 ტროტუარებზე მანქანების დაყენება აკრძალო მაგას რა 1.50 როგორც 1.50-დი 1.50 დაგანი და მე შემწილ პასუხისგებლობას ვიღებ და კიდევ არ დავაკლებ და ახსაუბარია არა იმაზე რომ სიტი პარკი ჩანა, არა, დედაქალაქს არ გააჩნია პარკირების პოლიტიკა. აი მაგალითად ქალაქის მერს რომ აჩუქონ ჯადოსნური კვერთხი, მას უნდა ქონდეს სწორა ჩამოყალიბებული ნატრა, როგორ წარმოუდგენია პარკირებას. აი საუბარი ამაზეა. და ყველაფერი გააკეთა ამ შემადგენლობამ, მერიანად და საკრებულოიანად ყველაფერი, რომ ეს პრობლემა გადაეგორებინა, გადაეფორვარდებინა უკაცრავად ამ მომდევნოსთვის, მომდევნო ხელისუფლებისათვის და აუცილებლად. რა ხნით არის ხელშეკრულება დადებული? 24 წლამდე. 2000. ერთი მსმენელიც, გამარჯობა. გამარჯობა. მოგესალმებით. სალამი. თქვენ აი დაავადებებზე საუბრობდით და აი ძალიან ღელა მართალი ახლა ძვირიჯდება და ეს ხომ არ არის იმის საბაბი რომ არ არსებობდეს, აი გულისხმობ ლაბორატორიებს, 10 ჯურჯელი, 10 ტანსაცმელი რომელიც შემოდის და გინდათ აქ ნაწარმი, 10 რაც თავარია საკვები არ მოწმდება. არ ვიცი, აი ესე იგი ღმერთის ანაბარად ვარ და ვაც და აი ეს ხომ არ შეიძლება, აი როგორ შეიძლება რომ ქვეყანაში არ არსებობდეს ლაბორატორია? ჩემი აზრით არ შეიძლება ამ საკითხის ესე დატოვება, ხო საუბრები არის ყოველთვის ამ თემაზე და ჩემი აზრით უნდა დაყენდეს ერთხელ და სამუდამოდ, მართლა უნდა შევიძინო თავისუფლად საკვებისთვის მაინც შესამოწმებელი ლაბორატორია. ერთი მსმენელიც უკაცრავად, გამარჯობა. ალო, გამარჯობა. სალამი. მე ახლა საუბარი ხომ ამ თავსებში სიტი პარკში ხო თქვენ საუბარი? შეეხო. მაინტერესებს.
City Park-ს, არა? შეეხო, შეეხო, დიახ. ხო. ეხლა მაინტერესებს. Ну тут ყველა არ შეიძლებაც, ხელშეკრულების გაუქმება კი არა, გამოსყიდვა. ხო, მიყიდეთ იმის გან რაღაცა City Park-ის, რომ გამოიჭიდოთ უკან ეს ყველაფერი და გადაეცეს სახელმწიფოს. ფაქ, სიტყვაზე. შემდეგ რაც ეხება ქუჩების არის მაგალითად ქალაქში როცა დავდივარ ხოლმე არის ქუჩები სადაც ზოგიერთ ქუჩაზე შემოჭრილია შენობა ანუ როცა მოხდა პრივატიზაცია ზოგმა კანონია შეიძლება და ზოგმა უკანონოდ მაგრამ ახლა უკვე ეს დაკანონდა და შემოჭრილი ქუჩაზე გადმოსული პირდაპირ რაღაცა ფი ეზო არის ასეთი ადგილები მაგალითად ყოფილი მეცხრე საავადმყოფო სადაც ხელყურ ცხვირის ხიჩიღაშვილის კლინიკა იყო იქ შეიძლება იქ გადაკეტა იმან რაღაცა ქვია პოლიკლინიკამ. და პოლიკლინიკამ გადაკეტა გზა. არა და გამჭოლი იყო მანდ. გამჭოლი იყო, ხო, ახლა ხო შეგიძლია თქვენი პოლიკლინიკის განის იყიდოთ და გააკეთოთ ისე გამჭოლი, ქალაქის საკრებულო. რატომაც არა? გეთანხმებით და მაგის გარდა კიდევ რამდენიმე ესეთი კი ბატონო. მაგ ასეთი შეკითხვა, ნუ იქ საკვებზე თქვა იმ ხალბატონმა და ზოგი მართლა ქალაქში ესეთ რაღაცა იყიდება რომ შეფერს. ხო და იქ სხვა საკითხია, ჩვენ მაინც უფრო კაი, მადლობა, უფრო კომუნიკაციებს და ტრანსპორტზე ვლაპარაკობთ. აი, მაყურებლები საკმაოდ სწორად სვამენ აქცენტებს, ბატონ დავით, და გამოსყიდვაზე რა ხან მიდგა საკითხი და City Park-ზე. მე გახლავართ იმ დეპუტატთაგანი, რომელიც კატეგორიული წინააღმდეგია, რომ გამოვისყიდოთ. მიმაჩნია, რომ City Park-ს აქეთა აქვს გადასახდელი ჩვენთვის თანხა და ის თანხაც აუდიტორი კომპანია, აუდიტორული კომპანიისათვის, რომელმაც სასაც უნდა აღმოეჩინა გარკვეული, ასე ვთქვათ, ტი ადგილები ხელშეკრულებაში ხომ ის ფულიც უბარაკოთ არის გადაყრილი მე ხელის გულზე დავდე პრაქტიკულად ის ნაწილი რის გამოც City Park ჩვენთვის გადასახდელი აქ თანხა და სოლიდური თანხა ამიტომ თუ რომ ხრე რო წარმოდიან რომ City Park-ი არ არის მე სულ არ მიმეთ შენ ხეს აღს მხსნელ კომპანიათ მაგრამ ყოველ შემთხვევაში რაღაცა წესები მას შემოაქვს მანქანების პარკირების, ხო? ჩვენ ძოლები ვემორჩილებით ამ წესებს, ანუ რა თქმა უნდა, ცხადია. ეხა ეს წესები ძრო არ იყოს, რომ სათუთ რასაც გონებოდა ქალაქის საწარმოებში. იცი რა, ჩვენ არ უნდა დავემსგავსოთ აი ანუ მე იმას გავწერ რომ ეს უკეთესი არაფერი არ მოეწერა. ეს მის ესე იგი, რატო ჩვენ არ უნდა დავემსგავსოთ იმ ქართული ანდაზის პერსონას, საწყალ კაც, რომელიც ნატურაშიც საწყალია. ჩვენ რაღაცა ეს თავისთავად რა თქმა უნდა წესრიგი, აბა რა, ჩვენ არ საუბრობთ იმაზე, რომ City Park-ი ჩანაცვლდეს, არა. ჩვენ საუბრობთ იმაზე და აი წეღან რომ დარეკა მსმენელმა რა თქვა სწორი ვერ შე ეს მოგებაზე ორიენტირებული თავის ჯიბეზე ორიენტირებული და შეფეს ახლა ანუ თავის მოგებაზე ორიენტირებული მისთვის ისწნება თქვათ урბანული პოლიტიკა საჯარო სივრცე ეს მისთვის არის უცხო აბსოლუტურად მისთვის უცხო მას უნდა მეტი მოგების მიღება და მოდი ვთქვათ შეფეს City Park-ის ინვესტიცია არის ოდენ რამდენიმე კასრის აღებავი და კიდევ რა ფუნჯი რამდენიცაც დაიხაზა სულ ეს არის ჩვენი კუთვნილი ტერიტორია გზის პირები შემოხაზა და მივიწე ეს არ არის ვინ საზღვრავს იმ ტერიტორიას რომელსაც City Park-ი ხაზავს City Park-ის ტერიტორია თანხმდე შეთანხმებული იყო მაშინ რა თქმა უნდა ადგილობთ და საპატრულო პოლიციასთან ჩნდება ახალი ადგილები ანქრება ძველები ესე რომ ეგ City Park-ი ნება ხო არ არის ეს არის ურთიერთშეთანხმებით ხდება ცხადი ამ ხელშეკრულებით განისაზღვრება რომელიც მე არ მომწონს და რომელიც არის კაბალური და თბილისი რა ქვია City Park-ს ეძახი თბილისელების ხარკს. ეს არის ცალსახა, ნუ რაღაც სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით, აი თეთრები შემოდის ბიუჯეტში, აი ჩიტი ბდღუნად რო არ აღირს და City Park-ი არ არის ორიენტირებული განვითარებაზე საპარკინგი ადგილების. ის მხოლოდ და მხოლოდ ოპერირებს ოპერატორი ფირმა, რომელიც იღებს ფულს. შენ იმასაც დიდი არაფერი შეძიოდეს, იმიტომ რომ არის საკმაოდ სოლიდური თანხა. მოდი თქვათ ასე რომ 50 ლარი წელიწადში ეს არ არის სერიოზული ფული თელი წლის პარკირების გადასახადისათვის. კი კარგია ცოტა როა, რა თქმა უნდა. ეს კარგია რო ცოტა, მაგრამ შენი არის არითმეტიკა, იმიტომ რომ 1 საათი გამოდის 0.75 მეასედი თეთრი. 1 თეთრიც არ გამოდის. ანუ პრაქტიკულად ჩვენ შეგვიძლია თქვათ, რომ პარკირება გვაქვს უფასო. მოდი ასე ვთქვათ. აი ჩვენი აი ამ ხო და სტუდიაში ყოფნის პერიოდში რასაც ვიხდით ისე რომ სახურებიან რა ეგ არის. 1 თეთრსაც ვერ ვიხდით. ეს თანხა
მარა სამაგიეროდ ეს 50 ლარი ერთად შეკრებილი შეფესეთვის საკმაოდ მსუყელი უკმა. ეს არის თავის მოტყუება ერთი მხრივ, რომ აი პარკირება ჩვენთან არის არსებობს, მაგრამ მეორე მხრივ არის რომ ჩვენ რამდენიმე ძალიან კონკრეტულ საკითხს შევეხეთ, მაგრამ ცოტა ფართო საკითხები მინდა დავსვა და რაც გამოჩნდება, ეგ მარტივადაც. აი ბოდი სიტყვა ეწოდა, ესე იგი აი ამ კონკრეტულ პატარა აი იმ მაღალი ესეთი ხმამაღალი ყვირალა ლოზუნგების დრო წავა. აი დღეს ჩვენი დედაქალაქის მოსახლეობა ამომრჩეველი და ჩვენი თანამოქალაქეები ესე იგი კანდიდატებისაგან, რა, ესეთი პოტენციური მერობის ან ჩინოვნიკების კანდიდატებისაგან, იხე აი კონკრეტულ ქუჩის, იგივე ყვადაღებული პეკინის ქუჩის, იგივე თქვათ სიტი პარკი, აი ასეთ კონკრეტულ რაღაცებს ითხოვენ უკვე. უკვე წავიდა იძრო რომ რაღაც ძალიან ესეთი რაღაც გაზი უფასო, წყალი უფასო, რაღაც ხუთით ეს წავიდა იძრო, ეს ზღაპრები რო გუწველოთ. ეხლა ადამიანები გახდნენ პრაგმატულები ჩვენი ამომრჩევლები, ისინი ეუბნებიან აი ლიფტის, ბრტყელი გადახურვის, წყალის სარდაფში, წვანე საფარის, სატრანსპორტო სერვისის გაუმჯობესების, აი ესეთ კონკრეტულ საკითხებზე არის კითხვები და დაკვეთა მოსული. და ბოდი შეგაცხდა. არა, საბოდიშო არაფერია. თბილისის ტრანსპორტის სისტემაზე საუბრისას ხშირად გვესმის, რომ ეს ტრანსპორტი, საზოგადოებრივი ტრანსპორტი, ამ ცოტას არ ვეხები კერძო ავტომფლობელებს და კერძო ტაქსებს, საზოგადოებრივი ტრანსპორტს ვეხები. მოწყობილია ისე, რომ გამიზნულია მხოლოდ ღარიბი მოქალაქეების მიერ სარგებლობისათვის და ამას უთვლიან მძიმე შეცდომად ხელისუფლებას. საზოგადოებრივი ტრანსპორტი მორგებულია ღარიბი მოქალაქეების საჭიროებისთვის. ეს არის ღარიბი ადამიანების ტრანსპორტი და არა ყველა მოქალაქის ტრანსპორტი. ვენესუელის კარაკასის ქალაქის მერმა რა თქო ხომ იცით, რომელმაც ძალიან დიდი მიღწევები ჰქონდა საცობის განტვირთვის, სატრანსპორტო სისტემების განვითარების და საზოგადოებრივი ტრანსპორტის განვითარების კუთხეში არჩეულებრივი პიროვნება და მან თქვა, იცით, დედაქალაქის და დიდი ქალაქების ავკარგიანობა განისაზღვრება არა იმით, რამდენი ღარიბი ადამიანი დადის კერძო ავტომობილით, არამედ იმით, თუ რამდენი საშუალო ფენის და მდიდარი ადამიანი დადის საზოგადოებრივი ტრანსპორტით. შვენიერია. ეგრე რო შეხედო, ამ პერსპექტივით რო შეხედო თბილისის საზოგადოებრივ ტრანსპორტს, გინჩდება, მე მიჩდება მანკიერი წრის განცდა და შევცდები ჩამოვაყალიბოთ თქვენ წინაშე შეკითხვის სახით. საზოგადოებრივი ტრანსპორტი იმიტომაც ხომ არ ვითარდება, და იმიტომაც ხომ არ ხდება უფრო ხარესხიანი, რომ ასეთ შემთხვევაში უფრო გამვითარებული და ხარესხიანი ტრანსპორტი მოითხოვდა უბრალოდ მეტის გადახდას მის სარგებლობისათვის. მეტის გადახდელი კაცი არ არის, ღარიბები ვერ გადაიხდიან მეტს ალბათ, იმაზე მეც ასაც იხდიან და ამიტომაც სრულიად შეგნებული პოლიტიკა ის, რომ საზოგადოებრივი ტრანსპორტი იყოს ამ ხარესხის რა ხარესხის ეხლაც არის. მე მესმის თქვენი შეკითხვის ესე ვთქვათ აქცენტი და ნება მიბოძეთ, რომ ამ ნაწილში არ დაგეთახმოთ. იმიტომ რომ თავისი მეკითხებით, აი მამის კონკრეტული მაგალითი დავიწყოთ იქიდან, რომ საზოგადოებრივი ტრანსპორტი ყველაზე მდიდარ და განვითარებულ ქვეყნებშიც კი არის დოტაციური. Ну ეს არის ცალსახ. ჩვენი თანამოქალაქეების ჯიბიდან აკრეფილი თანხა, ბიუჯეტის ნაწილი, ჩვენ ძალიან ბევრი ვისაუბრეთ რაღაც შეუსრულებელ დავალებებზე, მისიებზე, მოდი ასე ვთქვათ, მაგრამ მე მინდა აგრეთვე გულწრფელად, ხო იცი, სხვისი გვინო ვედაგათ, რომ შენი თუ არ ურევე და ჩემიც რო ურევია, ჩემს კოლეგებთან ერთად და ქალაქის მერიასთან ერთად, ეს ეგრეთ წოდებული ლურჯი ავტობუსები 153 ცალი, როდესაც 28 მილიონი აზიის განვითარების ბანკმა მოგცა, 7 მილიონი ჩვენი დავამატე და დიდი ღომში აშენდა ამ საუკუნეში ყველაზე დიდი ავტოსაწარმო, ესე იგი ტექნიკის უკანასკნელი სიტყვით აღჭურული. ეს ავტოსაწარმო მიხედულობაში მაქვს ეს ავტობუსების გარაჟი, სადაც ესენი სივრცე, სადაც ესენი ღამესაც, რა თქმა უნდა, ხო. დიახ, და ეს ავტობუსები არის ტექნოლოგიის უკანასკნელი სიტყვით აღჭურული ავტობუსები. გაზზე მომუშავე, ეკოლოგიურად უსაფრთხო. მაგრამ ფასი შენარჩუნდა იგივე რაც ღირდა. მოდი ვიტყვი შედარებისთვის. კი ბატონო. ხის 50 თეთრი მგზავრობა და მაგალითად საბერძნეთში მგზავრობა ღირს, საბერძნეთში კვიპროსზე მგზავრობა ღირს
5-ლარამდე რო გადაიყვანო, დაახლოებით 1 ევრო და 70 ცენტი, ეს გამოდის, ну, სადღაც 4 ლარ ნახევარი ავტობუსით გზავნილ. სულ ერთია შენ გადიხარ 12 გაჩერებას თუ 1 გაჩერებას, მაინც ამდენი უნდა გადაიხარ. ასე რომ და მაინც დოტაციურია, გასაგებია. და ახლა საქართველოს წარმოედგინა იგივე სურათი, ну, გაცილებით მეტი დოტაცია მიდის როგორც საზოგადოებრივ ტრანსპორტში, მაგრამ ამას წუხვარ რო ის არ ვითარდება რა. ეს 153 ავტობუსსაც ასაცქვენ ძანებთ, კი ალაგ-ალაგ ჩანს, მაგრამ მან აქ ვერ გადატეხა საზოგადოებრივი ტრანსპორტის. იცი რა არის, შეიძლება ვთქვა, რომ ეს პროცესი დაწყებულია და მე ესე იგი უკვე ვიცი აი შემდეგ ხელისუფლებას გაგრძელება ექნება, ასე ვთქვათ, ამ თემას უკვე არა მხოლოდ ეს გრძელი ავტობუსები, არამედ შემდგომი უფრო რამდენიმე მეტრით ნაკლები ბრტყელძირიანი ავტობუსები ჩვენი დედაქალაქისთვის, რომელიც დაახლოებით ეს ყვითელი ავტობუსები რო არის, პატარა ავტობუსები, დაახლოებით მაგზომის ავტობუსები ჩვენ აუცილებლად გვეყოლება. საზოგადოებრივი ტრანსპორტს რო დაეთყოს, აქ არის რამდენი უბრალოდ არა მხოლოდ პარკის განახლება, არა, აქ საჭირო არის დაუბრუნდეთ იმ ჯერ მიუღებელ გენგეგმას, რომელმაც უნდა განსაზღვროს განაშენიანების გარდა, ხო? ესე იგი, უნდა განსაზღვროს სატრანსპორტო დერეფნები, მარშრუტები, რომელსაც წინ უნდა უძღოდეს კვლევა ადამიანების, ჩვენი თანამოქალაქების გადაადგილების, მობილობის და ამის მიხედვით უნდა დალაგდეს ეს მარშრუტები და ეს მარშრუტები ისე უნდა იყოს გათვლილი, რომ ავტობუსი, მიკროავტობუსი, მარშრუტ ეგრეთ წოდებული მარშრუტკები და მეტროს მარშრუტები ერთმანეთს არ უნდა, ისინი ერთმანეთს უნდა ავსებდნენ და არავითარ შემთხვევაში პარალელში არ უნდა მოიყვანონ, რაც სამწუხაროდ ახლა ასე ხდება. არ უნდა იყოს ასეთი გრძელი მარშრუტები, როგორც მიკროავტობუსებს აქვს. არავითარ შემთხვევაში ყვითელი მიკროავტობუსები შეუცვლელია აი მეტროდან მოშორებით. უნდა არსებობდნენ მარშრუტები. რა თქმა უნდა, და არა ჩვენი დედაქალაქის ლანდშაფტისათვის ეს სამარშრუტო ტაქსი, მოდი ასე ვთქვა, ეს არის მცირეტევადობის ავტობუსი, რომელიც დაახლოებით 15-20 ადამიანი ეტრება და ძალიან და ეს უნდა მუშაობდეს მოკლე მარშრუტებზე, სულ რაღაც კილომეტრ ნახევრი ან 2 კილომეტრი. აი მაგალითად მეტრო ახმეტელის თეატრიდან ის უნდა შევიდეს კვარტლებში უკვე, სადაც ის დიდი ავტობუსის ადგილი არ არის და ამ კიდურა გაჩერებებზე. ანუ ეს კაი გამჭოლი მარშრუტები აქვთ ხოლმე ახლა და არა მარტო თბილისის, ამას დაუმატე წინა ხელისუფლების დროს მეკვიდრეობით მიღებული რუსთავი, რა ქვია, ორთაჭალა, რუსთაველის გამზირი, სანაპირო, ტელმან, საბაძის ქუჩა, წერეთლის გამზირი, შემდგომი ქსარაჯიშვილის გამზირი და მარშრუტს ამთავრებენ ახმეტელის თეატრთან და მუხიანში. აი ასეთი მარშრუტი. ნუ ახლა ეს არის, არ ვიცი, სახელი შეჩევაც კი მიჭირს რა დავარქვა. ეგ შეიძლება ნაკანახევი ყოფილიყო იმ მიზნით, რომ მოქალაქეს ბევრი არ ეხადა. თუ თქვა ახმეტელის თეატრიდან რუსთავში უნდა გამგზავრება, ის იხთის, რა ვიცი, 1 ლარს ან 2 ლარს და ამასაც მიდის და ეხლა გადაჯდომებში ფულს ზოგავს რა. ეხლა აუცილებს კადა. თელსოფლიოს პრაქტიკაა და თბილისშიც უკვე მოქმედებს ეს. თავისუფლად შეიძლება რომ რა გარკვეულო ვადაში როდესაც ხო, რომ აიღებ რაღაც, რომ შეიძლება და საათ რომ აიღებ შეიძლება, მაგრამ იმას შენთვის ეს ბილეთი არის, ამიტომ ეს არგუმენტი არ მემაჩნია რომ ხო, ეს მაშინენ არის ხო, ესეთი მე მიმაჩნია რომ წინა პერიოდში დაშვებული შეცდომა, ეს არის ყველაზე რბილი შეფასება, თორემ ეს არის სუფთა კორუფციული პროდუქტი და ახლა თბილისი, რუსთავი, თბილისი და მაღლივი კორპუსი ან შემდეგი მარშრუტი რუსთავი, თბილისის ცენტრი და შემდგომ მორკინალის ტერიტორიაზე გაჩერება, ესეთი მარშრუტების უბრალოდ ეხლა ამას დაუმატეთ უმართავი უკონტროლო მასა მინივენების, რომელიც ჭავჭავაძის ილიაუნის მოპირდაპირე მხარეს დგანან ხოლმე ტროტუარებზე და აწერიათ რუსთავი ვაკე თუ დააკვირდები ესეთი მაშინები, რუსთავი ვაკე რომელიც ეს თეთრსარიხთიან როგორც სხვა რა ქვია ტაქსები. ჩვენი კაცების დრო იწურება, მე მადლობა მინდა გითხრათ იმისთვის, რომ მოუნიშნეთ რამდენიმე საკითხი დაკავშირებული, პრობლემური საკითხი დაკავშირებული თბილისის ტრანსპორტთან. მე გამიხარდება თუ შევძლებ და მოახერხებ საქართველოს სხვა ქალაქებზეც ვილაპარაკოთ.
იგივე თქვენ თან ან სხვა რესპონდენტებთან და ბუნებრივია ეს არ არის პირველი გააცემა, სადაც ჩვენ მომავალი არჩევნების კონტექსტში ვეხებით სატრანსპორტო პრობლემებს, იმიტომ რომ ამ გამვლილმა სამმა წელმა ის მაინც მოიტანა, რომ გრძნობიერობა ამ პრობლემების მიმართ უფრო მეტია. ხო, ანუ წმინდა პოლიტიკურ საკითხებისადმი ცოტა ინტერესები განელდა, სამაგეროთ განზრახა, განზრახა ინტერესი იმის მიმართ, რაც მოქალაქეს კერძო პირ შეიძლება მეტად დაინტერესებდეს, ვიდრე რაღაცა პოლიტიკოსთა ჯახი და ღირებულებები, ხო? ასე რომ ეს არის მნიშვნელოვანი საკითხი, მოუწყობელი და ულაგებელი საკითხია ტრანსპორტი, ანუ ისე არ მუშაობს, როგორც გვინდა მუშაობდეს, მაგრამ როგორ გვინდა, ამის ჩამოყალიბება გვიჭირს, მე მგონია, და ამ ტიპის საუბრები და დისკუსიები მგონია, რომ მოქალაქეებს დაეხმარებათ სწორი კრიტერიუმების წაყენებაში პოლიტიკოსებისათვის. დიდი მადლობა ბატონშაობა. მე მგონი მომავალ ხელისუფლება საკმაო სამუშაო ხდება ამ კუთხით გასაკეთებლად. ხელისუფლებას დახვდება სამუშაო. გასაკეთებლად. შალვა ბგაიძე გახდა ჩვენი სტუმარი, თბილისის საკრებულოს წევრი. პიკისათი ამით სრულდება. ნინო რამიშვილი, გადაცემის პროდიუსერი, თამარ ჯანიაშვილი, ხმის რეჟისორი. მადლობა მსმენელებს გამოჩენილი ინტერესისთვის. ნახვამდე სხვალამდე. საღამოს პიკის საათი. საინფორმაციო ანალიტიკური პროგრამა. დავით პაიჯაძესთან ერთად.